მკვდელი და ღარიბი გლეხი. იყო ერთი მკვდელი. ახლოს არავის იკარებდა, სტუმარს არ ღებულობდა, ლუკმაყურსაც არავის აჭმევდა. სხვისას კი მუცელგაშლილი იყო. ჭამდა და სვამდა, გაძღომას ვერ ხვდებოდა. ხალს მოსძულდა ავი მკვდელი. ღვთის კაცი და ასე ხელდამწვარი ვის უნახავსო? ცოლის ძმაც კი არ შეუშვა სახლში. უჭმელ უსმელი გაისტუმრა, მეორეჯერ არ ვესტუმროსო. ერთმა ღარიბმა გლეხმა თქვა, მაკვდელს ოინი უნდა ვუყოო. ჩამოუღარა მეზობლებს და უთხრა: მოდი დამენიზლავეთ, მივალ მკვდელთან და კარგ სადილსაც გამიმართავსო. მეზობლებმა გლეხი სასაცილოდ აიგდეს: შენ კი არა მკვდელი, სადილს დიამბექსაც არ გაუმართავსო. არა, სანაძლეო დავდოთო, უთხრა ღარიბმა გლეხმა. გამოვიდა შეძლებული გლეხი და უთხრა: შენ თუ მკვდელს მაგიდასთან მიუჯდები, უღელ ხარს მოგცემ, თუ არა ერთ წელიწადს უფასოდ მემსახურეო. ღარიბი გლეხი დაეთანხმა, დადეს პირობა, მოსამართლეები დანიშნეს, მოწმეები გამოიყვანეს. წავიდა ღარიბი გლეხი მკვდელთან. კარები ფოფოდიამ გაუღო. მკვდელი სადილის მოლოდინში ტახტზე იყო გაშოტილი. ღარიბი მიესალმა: თქვენი დღეგრძელობა მამაო, იმაზე გიახელი მამაჩემს, რომ თქვენი ასი ოქრო მართებდა. ახლა როდის შეიძლება მისი მორთმევა? ღმერთმანი ძალიან წუხდი, აქამდის ვერა გითხარი რაო. დაიწყო მობედიშება ღარიბმა. მკვდელი მხიარულად წამოდგა. ღარიბი გლეხი ახლოს მიიწვია. ძალიან ესიამონა მისი სიტყვები. ფოფოდიას უბრძანა, კარგი სადილი გაეკეთებინა. სუფრას მიუსწნენ და კაი ქეიფი გასწიეს. უკვე დაღამდა. მკვდელიცა და გლეხიც შეზახორჩნენ. სიმღერა დაიწყეს. ფოფოდიას უზუნდარა ათამაშეს. ღარიბი გლეხი სულ ტლინკებს ისროდა. ისეც ეკვავდა. მოსამართლეები და მოწმეები მღვდლის სახლის უკან აულიან და ჩაულიან. ხედავენ, დიდი ქეიფია. ღარიბი გლეხი სულ სადღეგრძელოებს ამბობს. კარგად რო შერთვნენ, მღვდელმა გლეხს უთხრა: აბაშვილო, ის ასი ოქრო ხვალდილით ადრე მომიტანე, დაგვიანებით ნუღა დამიგვიანებო. რის ასი ოქრო? რა ასი ოქრო მღვდელო? გიჟი ხო არა ხარ? რას მიედმოედებიო? დასჭყიულა ღარიბმა გლეხმა. შეიქმნა შეხლა შემოხლა. თრალი მღვდელი თავისას გაიძახოდა, კრა გლეხს ხელი და გარეთ გამოაგდო. გლეხმა ჩაიცინა და მღვდელს მიაძახა: ნეტავ შენ, თორე მე კარგი სადილიც მოვიგე და უღელი ხარიცო. ასე მოიგო უღელი ხარი ღარიბმა გლეხმა.